Parlamentis თავმჯდომარეს დავით ბაქრაძეს სოფელ მერეჩი მომხდარი ინციდენტის ინიციატორების კარგად ესმის, თუმცა საზოგადოებას მაინც თავშეკავებისკენ მოუწოდებს. Როგორც დავით ბაქრაძემ დღეს განაცხადა, ეს სოფელი საოკუპაციო ზოლიდან რამდენიმე ასეულ მეტრში მდებარეობს და ამიტომ გასაგებია, თუ რამდენად მძიმეა ეგ მცხოვრები ადამიანებისთვის ნებისმიერი პოლიტიკოსის მხრიდან იმ სიტყვების მოსმენა, რომ ომი საქართველომ დაიწყო. საქართველოს პარლამენტის სპიკერი საზოგადოებას ყველა პოლიტიკური ძალის მხარდამჭერს და აქტივისტებს მოუწოდებს თავი აარიდონ ნებისმიერ ინციდენტს. ეს სოფელი არის განლაგებული ძალიან ახლოს, რამდენიმე ასეულ მეტრში საოკუპაციო ზოლთან. ამიტომ მე ძალიან კარგად მესმის, რამდენად მძიმეა იქ ცხოვრები ადამიანებისთვის ნებისმიერი პოლიტიკოსის მხრიდან მოსმენა ისეთი სიტყვების, როგორიც არის რომ ომი დაიწყო საქართველომ, როგორიც არის ის რომ ის რაც ოკუპაცია რომელიც დღეს ხდება მათ მშობლიურ სახლებში არის საქართველოს ბრალი.